გოგი სალმებით ყველას. ჩვენ ახლა ვზივართ ეგლასში 5.5 AMG კომპრესორში. სანამ გავაგრძელებთ ვიდეოს, მინდა გითხრათ, რომ ამ მანქანაზე აუცილებლად იქნება კარგი ნამდვილი ტესტ დრაივი, ლამაზი ვიდეო, კარგი მონტაჟით. ახლა კი მინდა მცირედი ინფორმაცია მოგაწოდოთ ზოგადად ეკლასზე 5.5 AMG კომპრესორზე. 211 კუზაო ეკლასი 5.5 AMG კომპრესორი გამოდის 2003 წლიდან 2006 წლამდე, 6 წლის ჩათვლით. 2006 წლის შემდეგ, ანუ 2007 წლიდან უკვე დაიწყო 6.3 AMG-ის ატმოსფერული ძრავის გამოშვება. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენ მანქანას, ეს არის იაპონური ბრაბუსის აპოზიტი არის, მეგობრებო, ანუ ბამპერები, წინა ბამპერი, უკანა ბამპერი ბრაბუსის არის. ძალიან განსხვავებულია, არ გავს ყველა AMG-ს, ამიტომაც ვიხილდე ეს მანქანა, როგორც კი დავინახე. Როგორც იცით, სტოკ E-Class 5.5 აქვს 476 ცხენზალა ძრავზე. ჩვენი კონკრეტული მანქანა გაკეთებულია, არ არის სტოკი, ანუ არ არის ქარხნული და საბურავზე აქვს 460 ცხენზალა, მეგობრებო, რაც გაცილებით მეტია და გაცილებით ჩქარია ვიდრე სტოკი E-Class. ერთი მინუსი აქვს იაპონელმა შიჭამიამ, აი საზისხრობა მონიტორი ჩადგა. რატო ჩადგა თვითონაც არ იცის, დარწმუნებული ვარ, არც მის მოოჯახის წევრებმა არ იციან, არც იაპონიის მთავრობამ არ იცის, რაც ნამდვილად ზაგადკაა, მეგობრებო, secret. ახლა წავიდეთ ცოტა ვიგასაოთ. დაშკივი, ну ეს ყველაფერი თვითაც არის გაკეთებული, მე მგონი მარტივი მისახვედრია. ყველაფერი არის წნევისთვის, მეტი წნევისთვის. შემდეგ დროსელია გაჩარხული და აყენია დიდი უფრო 82 მმ-იანი. ასევე უკანა ბაჩოკებია მოჭრილი, ну ეს ერთად ხმის გამო, მაგრამ ფოტოშორის წონაც кай წონა იყო. შესაძლოა ცოტა რაღაც ხოლმე ეგეც იძლევა და ასევე ამოღებულია კატალიზატორები. ეს ძირითადაც არის გაკეთებული, ну, რა თქმა უნდა, მანქანის კომპიუტერს აქვს გაკეთებული პროგრამირება, ნასტროიკა, პრაშიკა, როგორც გინდათ ისე დაარქვით. და შედეგიც, ხო, და კაენდენის ჰაერის ფილტრები აღებია, 80-დან ჩავაჭერ და მანქანა ფუქსავს. საერთოდ, როცა E-Class-ი ქავს 5.5 AMG კომპრესორი და მითუმეტეს გაკეთებული, მე მგონი წვა არ უნდა გაინტერესებდეს ზოგადად, ჩემ პირადი აზრია, რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრს აინტერესებს. და გეტყვით, რომ თუ ნელადადი ხარ მანქანის 15 ლიტრა, 16 ლიტრა, აი თუ ჩაადგავ და იგაზავებ, ტიტუ! მერე ძალიან ბევრს წავს. ასე რომ თუ
გადაწყვიტოთ კომპრესორის ხიდვას, ჩემერჩევა იქნება წვას მომიაქცევთ ყურადღებას, იმიტომ რომ საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი ამანქანაზე წვა და ეკონომიკა. ამანქანით უნდა მიიღოს სიამოვნება. V ტიპის 8 ცილინდრიანი ძრავით. ჩემი აზრით. ხმაც ძალიან კარგი აქვს, მითუმეტეს ბაჭოკები არ აქვს მანქანას. საერთოდ არ მაწუხებს მე პირადად. დაბალ სიჩქარეზე ცხმა არ აქვს, აი ახლაც როგორ ცხედავთ. ასე რომ სრულიად კმაყოფილი ვარ ხმით. და რატომ არ უნდა ვიყო კმაყოფილი 8 ცილინდრიანი